ბიჭებო, სამოში რეკავ საჭმელი უნდა გამოვიძახოთ რამეში ჭამეში. არა, ჭამოში, თავს ბიცავ, შაბათკვის ნაჭამი ვარ, მე დეირაშვილებმა მაჭამეს. თქვენ? აა, ძმა, სპასიბა ჭედაზე ვარ. არა, არა, ბრატ, პროჯი შეხორცებული მაქვს, მე არ ჭამ, ბრატ. კი ხარ. მე მაიკა ჩეიხვია უკვე კუჭმა და მე აღარ მინდა. ბიჭო, მე ვიხდი. აა, მაში მე გასჭე, ბიცა გამოუშვი, ესე ორი მშებული, ორი. ხაჭასერ, ატოპლია, ნატროვა, დადასული ჰოტო, შეიძლება გამო და გამოუშვი, მოწე, ჯამე ვაჩე, მე და მე. ეს მე. ე. აზერ თამაშობთ. დავა ქიშნიში. დავა. ო, მეცა. სე. Torça. Pancı yok. Maski. Rusik. Se. Raşve bit bir cevap. Amar. Nays tabi da sesmere pancı ne ayra da amkhela katse bir kart bir cevap. Cev responsen ayra dik sabi da nays tamashi inat. Sonra da stonya da meykets bir cevap katse bir kata katsuvat meykets bir cevap ne ayra. Kay karasho. Ya. 35, 36, 37, 38, 39, 40. ვიხილები და მოვდი ვარ, ვინც არ არის დამალულ ჩემბრალი არ არის. Stop, stop, stop. Ა, არ მინდა მასენა. Ა, საკაცო და გასწრები. ახლა შეგიძლიათ და თამაში გავათავე ლავაში. Hello.